ხალხო, მოგე სადმე ვიდა, მინდა გითხრათ, რომ ტრიბუნის ლიდერი ბატონი დავიჩი ჟირაძე გახლა ჩვენი სტუმარი და აი გულწრფელად გავნებით, აი ხა უყვებოდი დათოს, აი ეს ნასტეაშა ვრემაზე გადიოდა გეკაჩეფეს დროინდელი ალენიგრადის ესე ვთქვათ აჟრიამული და გეკაჩეფეს სიტყვა ნიშნავს ეგი საგანგებო კომიტეტი სახელმწიფო საგანგებო კომიტეტი. სახელმწიფო, ხო, აი საგანგებო მდგომარეობის სახელმწიფო კომიტეტი. აი მე ესე ფიქრობ ხალხო, რომ ეს საგანგები გეკაჩეფი არის ეს თავრობის რაღაცა ის რო არის. ა ვითომ კორონასთან ბრძოლის რაღაცა штаბი არის და აი დამიჯერეთ რა, ხა იქ უსმენთ. და საინტერესო გადაცემაა, გირჩევთ რომ გადაახვიოთ. იქაც იგივე ტექსტი, ეს იდიოტური გეკაჩეფე უნდა მოვაშოროთ ქვეყანასო. აი დამეირწმუნეთ რა, აი რო უყვირდები, იდიოტური გადაწყვეტილება არის, რომ ტრანსპორტი არაა ჩართული. აი ხო სოსო არის 70 წლისავარო. ეხლა ამ კაცმა დამირეკა, რომ ვერ გავდივარო სახლიდან, მეშინია ჯარი მისაო და ნაკვეთზე ვარ წასასვლელზე. წინაპირას კიდე ერთმა კაცმა დამირეკა 5 კილომეტრი არისო, ჩემი აგარაკიო და გეხვეწებითო თქვიო. საინტერესო ფაქტი მინდა გითხრათ ხალხო, ეხლა ეს ელიავაზე იქ სამკროებია რაღაცა ძალიან ბევრი ისენი არის და ესე იგი დაუბარებიათ უფროსებს და 200 ლარიანი რაღაცა ეს თერმოგასაზომი უნდა იყიდოთო და არ ჯობია რომ შესასვლელში თვითონ იქო 6 თუ 10 კაცისა ეს თვითონ იყიდონ და გარე დააყენონ ეთი 4 კაცს და იმათმა გაზომონ ყველა იმაში რა ვქია პატარა სამკროებში თუ მაღაზიაში ყველამ რო შუბში ის უნდა თან ეს ზუსტი არ არის მე როგორც გავიგე პლუს მინუს ერთნახევრით ცდომილება ქონია. აი აწამებენ ხალხს დათო და რას თავარია? ამ ელიავაზე მუშაობს თუ არა ვსწე მე რვინა 12000-მდე კაცი. მაქსიმუმ იქ ეტევა 1500 მანქანა შესავლელი მაქვს. დანარჩენები მოდიოდნენ ადრე მარშრუტკებით. მარშრუტკები მაინც ამუშავეთ. აი უპასუხისგებლო და იდიოტური სიტუაცია შექმნა ამ ქართულმა გეკაჩეფემ. დათო არ არის ეს ნორმალური. აი და სამჯერ მიმართე წინა თეს ან მოგასმენინე როგორ წიტავთ ამ ამბავს მეტი ან გავგაგებინეთ რა კრიტერიუმითა რო ორკაზე მეტი არ უნდა წაიყვან არაფერზე პასუხს არ აქვცემენ დათო ესენი არიან გეკაჩეპისტები და აი როგორც გეკაჩეპეს ხალხი ციხეებში აა გაუშვეს ისე მოუწევთ ამად გაშვება და საერთოდ ფონი არის საშინელი დათო აი მე მგონი იციია ეფექტურად იყენებენ იმას რომ ვითომ ეს კორონავირუსის გიგანტური ჩვენთან არაა პანდემია, ეპიდემია ჩვეულებრივი რიგით, ესეთი ეპიდემიები ყოველ ზაფხულს სხვადასხვა რეგიონებში ხდებოდა და მომაბეზრებელია, იცი, დამთრგუნველია და აი დაუბედი, მე მანქანით ხო გადავადგიდე, ვისაც მანქანა არ ახავს, იმას ეუბნებიან ეგდე ესე, არასწორია. ყველასა უფლება წავიდე სადმე. და საზოგადოების ტრანსპორტი როარ არის, აი ფუნდამენტალური უფლება მისი გადაადგილებისა შეზღუდულია და რატო ზღუდავენ? ამაზე მინდა შეგეკითხო და შენის მეშვეობით კიდე ამ პარლამენტს მიმართო და რაღაცა შეცვალეთ. თქვენ გაქვთ უფლება რომ ეს იდიოტობა გააჩეროთ. კლასიკური იდიოტობა რაც ხდება, როგორ შეიძლება მეტრო არ მუშაობდეს მილიონიან ქალაქში? კარაჩიზე უყურებდი ახლა უზარმაზარი ქალაქია ეს იმისი პაკისტანისა. ტრანსპორტი დადის, ყველგან დადის ხალხო ტრანსპორტი და რა ეს? ვაი მე ის. აი ამ გახარიას მინდა უთხრა რა. ახალგაზრდა კაცი ეგაც თავს იბანძებს მაგრად. სტალინის სიტყვები გახსოვს, უნას ნეტ ვაენა პლენი ხო? ჯიგ იმ დროს მას ესე აწყობდა, მაგრამ 4 მილიონი ხო იყო და მეც გეტყვით ახლა ვიცაც ისტორია აი 75 წელი ხა შენ არ ფიქსებებო მაშინ სკოლაში იყავი რომ მე ძალიან კარგად მახსოვს დათო რომ ხელსინგის ხელშეკრულებას რომ მოაწერეს ხელი ხა ბრეჟნევის გაბრიყდა მაგას უთხრეს რომ აი ასე ვთქვათ ურღეობა საზღრებისა გარანტირებული იქნებაო ამერიკელებაში იალტის ხელშეკრულების რეალურად ლეგალიზაცია მოხდა 75 წელს მაგრამ დათო შემოტენეს იმათ რა სინდის პატიმრები სინდის პატიმრები და ებრაელების გაშვება ხო და მაგას გეუბნები დათო რომ მიაწვნენ ისინი არ ყავს ჩვენ პოლიტ პატიმრებიო აი ძალიან კარგად მახსოვს ხალხო 70-იან წლებში ა ჩვენთან არიან ისა უგალოვნიკებიო არ არიანო პოლიტ პატიმრებიო და ქახარიას ვეური დასინოდნენ ბრეჟნევს იმ დროს დაგცინებენ შენს საიდან მოგაქვთ ან ეს წერტილი და ძიმენა რა პროვინციალიზმი არის რა არ არის პოლიტ პატიმრები როგორ არ არის პოლიტ პატიმრები ის ღამე რო დაიჭირეთ ის ბავშვები იქა 20
არ არიან ისინი და რეპრესირებულები და სადისტურად რომ ჩასვიდით თო. არ ვიცი, აი ძალიან ბევრი პრობლემა არის აი გასარკვევი და მე მგონი ესენი კეკაჩეპეს ბეს გაიზიარებენ რა. ივე სამეფოს მაყურებელს ბატონო დავით და გვიშველებს. დავით მე ეხლა აი სოსო მეუნება რუსთავში იყავს კეჭიო ყველამი გადაეცი დათოსო რომ რუსთავში იყავს კეჭიო მთელი რუსთავი მისი ჯარისკაცები გავხდები. ერთი რამე არის რომ უბრალოდ მეც ვესაუბრე ბატონ სოსოს და თხოვა ივე ჩვენი ტელეფონის გადაშვა. ერთი რამე არის მინდა განსაკუთრებით თქვა რომ ჯერ კიდე მარტის თვეში, როდესაც ეს აი ესეთი დისკრიმინაციული ასაკით გავლება, რა თქმა უნდა, ჯერ ეს ერთი ყველა ის პოლიტიკოსი და ის დეპუტატი, რომელმაც ხმა მიცა ეს 70 წელი და ანუ რას მიცეს უფლება, რას ნიშნავს პოლიტპატიმარი? პოლიტპატიმარი კი არა, ასაკობრივი პატიმარი ხო პირდაპირ გეტყვით. ეს არ არის არც თვით იზოლაცია და არც ნებაყოფლობითი. ადამიანს უცხო შენ უწესებ, რომ სახლიდან თუ გამოხვალ 3000 ლარი ჯარემა გეკუთვნის და მეორე გამოსვლაზე ციხეში წახვალო, ეს იმის მანიშნებელი არის, რომ ჩვენ ეს ადამიანები იმის გამო რომ 70 წლის არიან და აქტიურად უნდა საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულები იყვნენ, პირიქით იზოლაციაში მოვახდინეთ და ეხა როგორ ხდება, აი აქ სხვადასხვა ექიმები ერთვებიან სხვადასხვა იმით, ხო? და ყველა იძახის აბსოლუტურად რომ ჰაერზე ყოფნა, შრომა, ეს არის პირიქით და რა თუნდა ყველას მაგიტო გეუბნებიან ჟანგბადით, თუ გინდა რომ სისხლი გამდიდრდეს, უნდა ივარჯიშოს, უფრო ჰაერზე უნდა იყოს და ის რომ ვიღაცას ოდნა 37 სიცხე ექნება და გააქანებ და იზოლაციაში მოაქცევ, ეს ხო, ნუ არ კაი ამას თავი დავანებოთ, მაგრამ ეხა მინდა ისევ მე დიღმიდან მაცხოვრებლებმა, დიღმის მასივიდან მაცხოვრებლებმა, რამოდენიმე ათეულმა ადამიანმა მომმართა მთელი მათ ქონდათ ნაკვეთები, რომელიც ჯერ კიდე კომუნისტების დროს დარიგებული მიწის ნაკვეთები, სააგარაკე ნაკვეთები, სადაც აქვთ ბოსტნები და რაღაცები, რომლებს სადაც ამ ადამიანებს უნდა გასვლა და მუშაობა. არ გაუგზავნე პრემიერ-მინისტრს. ეს წერილი დავადე, არც პასუხი, არც არაფერი, იმიტომ რომ ესე წყვიტავენ. მათ იციან ცხოვრების სიმძე, მაგრამ ამ დროს ხო ხედავთ როგორ პასუხობენ ყველა ჩინოვნიკი? მათ თურმე უფლება აქვთ ასაკის მიუხედავად, ყველა შეზღუდვის მიუხედავად, ზოგს უნდა წინ დაჯდება, ზოგს უნდა ქუჩაში იმოძრაებს, გამაგებიეთ. ჩვენ ხომ ნახეთ, რომ თუ ავანტყოფობა თანამდებობა არიცავს, ჯონსონი, ტრუდო, აგერ სხვადასხვა პრეზიდენტის ჩევლები, სხვადასხვა ისინი, ხო? ანუ ეს არ ყოფილა იმუნიტეტი. ანუ იმუნიტეტი თვითონ ადამიანშია. ჩვენ 70 წლის ადამიანი, რომელიც პრაქტიკულად ისია მისული იმ 70 წლამდე, რომ ავათარ ყოფილა და ჯანმრთელი ადამიანი, რა უფლებით კეტავ და რა უფლებით უკრძალო მას? რატო უხარეს კენჭი ამას? აი ესე რა გამრაზებული. ერთი რამე არის, რომ იმიტომ რომ საერთოდ ზოგადად როგორც ხედავთ, ეხლა ისეთი გურიაში ვიყავი ეხლა. პარასკევს. ხუჩაბაც რა არის იცი? აი გურულები, ხო, გურულები რა, ახლა ერთხელ ჩვენი ცხოვრების წესი ერთი დღით არ შეგვიცვლიაო. წვანე ზონა. არაფერი არ არის. არც პირბადე, არც არაფერი. როგორც ეხუტებოდე, როგორც მეზობლობა ქონდათ, გადასვლა, გადმოსვლა, ანუ რაც კი რამ საშუალება აქვს იმ სიღარიბეში, ხო, ამ ადამიანებს კიდე რო უკრძალავენ და უკეტავდნენ ამ მაღაზიებს, ეს არის კატასტროფა, ხო? რეალურად შენ ხედავ, რომ უკვე აი თქვენ თქვით პანდემია და ეპიდემია კი არა, არაფერი არ არის. მოდი მარტივად ვილაპარაკოთ ეხლა. ბჭო, დღეს რო არ დაწერო კორონავირუსი რეალურად, ხო? ძალიან ბევრი ადამიანი არის ფილტვების ანთება. ისეთი პერიოდია. ესეთ პერიოდში ფილტვების ანთება ადამიანებს ემართებათ რა. რა პრობლემაა? იმიტომ რომ ხან სიცხეა, ხან სიცივია, ოფლიანდები, დაგიბერავს რაღაცა და ფილტვების ანთება მეთქი ხო არაფერი არ არის არა. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ რაღაც ისტერიკად ვაქციეთ, დავაქციეთ, ჩამოვაქციეთ ქვეყნის ეკონომიკა და დღეს უპასუხისგებლო ხარია ორივე პოლიტიკური ძალა, მინდა გითხრათ რა. ანუ როდესაც აძლევდნენ და მხარს უჭერდნენ ამ საგანგებო სიტუაციას, არც ერთმა არ გაითვალისწინა ეკონომიკური შედეგები რა. და მთავარი მიმართულება კიდე იყო ის, რომ როგორმე აი ის გახსოვთ თქვენ აღდგომის წინა პერიოდი, როგორი ისტერიკა იყო, რომ აი დავიღუპებით და აი კუბოებით გავისებთ. საბოლოო ჯამში ჩაიარა ხო ყველაფერმა ისე, რომ აგერ არაფერი არ მოხდა. საბედნიეროდ, ხო? ანუ რეალურად ჩვენ იმუნიტეტი გვაქვს რა, საქართველოს მოსახლეობა. ერთი რამე არის, ამას არა აქვს მნიშვნელობა, ჩვენ იმუნიტეტი გვაქვს თუ არა. უბრალოდ ერთი რაღაცა არის რა. ძალიან ბევრი კითხვა ჩდება დღეს თვითონ იმ ტენდენციასთან დაკავშირებით, რომ მთელი ევროპა უცბად ერთ დღეს გამოფხიზდა და აღარ აქვს და ყველამ დაიწყო გახსნა საზღვრებს, ხო? ანუ
ის შედეგი. სკოლებს ხსნიან საფრანგეთში. კი, სკოლებს ხსნიან, საბავშვო ბაღებს ხსნიან. ანუ მეტონლათები ივნისში აპირებენ ამ სილამაზის გამო. თან თვითონ სტატისტიკა. აი ხა მეორე როგორ ეუნებიან, ხა თან იმ საგიჟეც რომ სოციალური დისტანცია უნდა. კაცო, საპარიკმახეროში როგორ უნდა დაიცვას პარიკმახერმა სოციალური დისტანცია? არ ვიცი, გაზონების საკრეჭი მაგრატლით თუ მოგადგება 2 მეტრიანი, თუ რა მითხარი როგორ უნდა გაკრეჭოს? ანუ სტომატოლოგმა, კბილის ექიმმა სოციალური პირში გაღებული ისიც პირით გადგას თავზე და ბურღით იმაშება, ხო? ეხა მეორე კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩემთვის გაუგებარია და აი ამ ადამიანებს ასაკობრივად რო ზღუდავენ გარეთ გამოსვლით და იმითი, ხო? შეხედეთ როგორი მომენტია, ყველაზე მეტი დაავადებული დღეს არის ჯანდაცვის სისტემაში. მოდი ეხლა იცი როგორი რაღაცა არის? ეხლა ვისაც უნდა ეწყინოს, ანუ აქიდან გამომდინარე ეს იმის მანიშნებელია, რომ ჩვენ როდესაც ავანტყოფებში მიდივართ, ჩვენ დაცულები არა ვართ. ანუ რა მოხდა ეხლა, ხო? თუ თან მით უმეტეს არა ინფექციონისტები, სხვა პროფილის ექიმები არიან დაუცველები. ანუ პრაქტიკულად ავანტყოფოებში ისეთი სიტუაციაა, რომელიც არ არის უხრი ჯანმრთელობას, სხვის ჯანმრთელობას. და როდესაც ექიმები ჩვენ გამოდიან და იმას გვასწავლიან ხელები ჩვენსაც დავიბანოთ. ანუ აღმოჩნდა, რომ ამ 600 კაცში უფრო მეტი ექიმია პროცენტულად, ხა მე აღარ ვლაპარაკობ ქვეყნის მასშტაბით, ხო? თან არა ის ადამიანები, ვინც უშუალო კონტაქტში არიან ავანტყოფებთან. აი ძალიან ბევრი კითხვები გაჩნდა, ხო? ეს მეორე მომენტია, ხა როგორ შეიძლება ჩათვალო, რომ ამ ადამიანებს შესაბამისი ცოდნა არ ყოფილი თავი როგორ დაეცონ? არა, ანუ ალბათ რაღაც სხვა კითხვაა, რომ მაქსიმალურად სტატისტიკა ექიმების ხარჯზე გაიზარდოს. ანუ ექიმები ბევრად უფრო მანიპულაციაა. აი, ზუსტად მაგით ვიცახი, რომ იმდენი კითხვა ჩდება, რომელზეც მე არ ვიცი პასუხები ვის ექნება. ეხა დაიწყებია შენ არ შეგეძლია იმ კომისიაში რომ დაждდება. იცი რა არის, ბატონო დავით, ამათ იცოდეთ, იცი? ამათ კომისიაში, აი ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. კომისიები მე უნდა შეიქმნას საერთოდ ზოგადად ნაცმოძრაობის და ამათი, ეხა რომ გამოდიან და რო ლაპარაკობენ, მოიცადე იმ მაგიდასთან რო ჯდებოდნენ და რო ამართ დიდი ზარზე იმით და მთელი ეს პერიოდი, წინა პანდემიური პერიოდი, ეგრეთ წოდებული ამ სანამ 8 მარტის შეთანხმება არ შედგა, მანამდე არავინ ამ ვირუსზე არ ილაპარაკა. ამოიღეთ და სულ დილიდან საღამომდე ამაზე ლაპარაკობდნენ, ხო? დაამთავრდა 8-ში, 11-ში დაიწყეს ამაზე ლაპარაკი. ანუ თუ ვიღაცამ არ გამოუცხადა ჩიგნით, არც ეკონომიკაზე ლაპარაკობდნენ, არც მერე უცბად აღმოაჩინეს, რომ თურმე ეს საში ყოფილა და პლუს მაგას საუბრობ ისეთ თემაზე, რომელიც მეორე მხარეს იძულებულს ხდის, რომ დაარღვის ხელშეკრულება. თუ შენ კულუარულად იქ რაღაცა მოილაპარაკე, თუნდაც იმელჩების თანდასწრებით, რომ შენ იქ ვიღაცას გამოუშვებ, ეს არ უნდა აზრი აფრიალო დროშა, როგორც მოგებით და საერთოდ ქართულ ოცნებასთან დააჯდომა 14 ნოემბრის მერე და ისევ ამ საარჩევნო და იმ სისტემაზე, მე ეს უფრო მგონია საკუთარი თავის დაბინავებაზე ზრუნვა, ვიდრე ხალხზე ზრუნვა და ხალხისთვის შესაბამისი არჩევანის მიცემა. იქიდან გამომდინარე, რომ რასაც მე დღეს უყურებ, ეკონომიკა აბსოლუტურად, აი რას ვისმენდით ბოლო პერიოდში, ხო? მხოლოდ და მხოლოდ ამ კორონავირუსზე და ამ რა ქვია იმაზე, რას ეძახიან ანალიზების აღებას? ხო, ნუ რა ვიცი მე, აი ის უნდა ჩავატა ტესტები და ტესტები. ბჭო, გამოვიდა და ხალხმა თქვა, ტესტირება საერთოდ ხალხში გასაკეთებელი არ არის. სამედიცინო პერსონალში კეთდება ტესტირება გერმანიაში, უბრალო მოსახლეს არ უკეთდება. თუ დაავადებული არის, მერე მიდიან და უღებენ ანალიზს, ხო? ანუ ეგეთი რამე არ არსებობს, ხო, რეალურად. ანუ ხან იმას უდგებიან, ხან იმ ცხოვრებით ცხოვრობენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ერთი რამეა, რომ ხალხი 70 წელს გადაშორებულები პრაქტიკულად უკვე რამდენი ხანია იზოლაციაში იმყოფებიან. ანუ ამ ადამიანებისთვის მზე არის სასოცხლოდ მნიშვნელოვანი. მათთვის ასაკის ხალხი კანონმორჩილები არიან. ყველაზე მთავარი რა არის, კაცო, ეს ხალხი ეს ხალხი თავის თავს ფუნქციას აძლევს, როდესაც თვით დასაქმებით არის დაკავებული. ესენი ხო სამსახურებში არ მუშაობენ, კაცო, ხო არ დადიან იმ სამსახურში, არა? ანუ როგორც კი საკუთარი თავისთვის ფუნქციის მინიჭების საშუალება ამ ადამიანებს ეძლეოდათ, ეს ზამთარი იყო თუ ზაფხულიყო, ეს ადამიანები მეტნაკლებად ახერხებდნენ და როდესაც ადამიანი დასაქმებულია, მას სიცოცხლეც უხანგრძლივდება და ის შინაარსაც ხედავს მისი არსებობისას. დღეს გამოკეტე ეს ადამიანები, მე შენ გეტყვიდა იმისთანა პენსია აქვთ, რომ შეინახავენ ვისაც გინდა, ანუ და გამოვიდა, რომ ეს ადამიანები იმ ადამიანებს, ვინც პრაქტიკულად უმუშევარი დატოვე, კისერზე დაასვი აბსოლუტ. აი წარმოიდგინეთ, რა მხელა მძიმე სურათია, ხო? ადამიანს თუნდაც ერთი ბედნიერება აქვს, რომ ზოგადად გამოკეტილი, გაღარიბებული
ოჯახი სადაც არის, იქიდან სადღაც გავიდეს, იმ პრობლემას გაერიდოს, რაღაცა სამუშაო შექმნას, თუნდაც 10-15 ლარის სარგებელი მოუტანოს საკუთარ ოჯახს, ან საკუთარ თავს, როდესაც თავის ბოსტანში იმუშავებს თუ თავის იმაში იმუშავებს, ხო, შენ ამას არ თმევ ადამიანს. ანუ რას ეუბნები, რომ იცი რა, მე შენ ჩაკეტე და როდესაც ამას გამოუშვებ, აი ერთი რამე მაინტერესებს. ივნისში რომ გახსნი, ვთქვათ, სიტყვაზე ამ საგანგებო სიტუაციას რომ მოხსნი. ან მე მაინტერესებს რომ იმ მომენტში რომ ვიღაცას კორონავირუსი დაემართოს ასაკიანს, რა უნდა ვქნათ? აი ესე რასო. ხო, მარტივი კითხვა არა, თუ რამე ისეთი მეკან, აგერ ჩინეთში მაგალითად, ხო, რეალურად რაღაცა შეტანილი იმეებს იძახე რომ კიდე მეორე ტალღის რაღაცა რა ვქნა იმ ქალაქში ხანში, აი რაღაცა გუშინ იყო თუ რო, ხო, და რატო? ესე იგი, თან ერთ ხრივ იძახი რომ ტურიზმიო და უნდა გავხსნაო. ან იქიდან შემოსული, ესე იგი, ვიღაცა და ესე იგი რა გამოდის, რომ 70 წლის ხალხი აღარ უნდა გამოუშვათ სახლი და? აი ეს უპასუხისგებლო განცხადება იყო. აი მე მაგიტო ვიძახი, რა შეიძლება ასაკით, როგორ შეიძლება შენ შეიძლება თამდევი, თან რასაც უყურებთ, ხო, თამდევი ავანტყოფობები ისეთი ქონდა 58-50 წლის, კაცო, ღვიძლის, ცეროზით და გეპატიტით ცეთი 70 წლის ადამიანები ავად არ არიან ამ ქვეყანაში. არიან სულ ახალგაზრდები იმ ნარკომანიის და იმის გამო, ხო? ანუ რა გამოვიდა ეხა, ის ადამიანები უფრო გამოსაშვებები არიან, ვიდრე ის ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრება შეიძლება სპორტით არის დაკავებული, ჯანმრთელი ცხოვრების წესით ცხოვრობს, შრომობს, დღესაც პატრონობს ოჯახს და შენ იმიტომ რომ ის ერთადერთი შეიძლება მარჩენალია, იმიტომ რომ მეტი განათლება აქვს, მეტი ცოდნა აქვს და მეტი სტატუსი აქვს სოციალური და შენ იმას კეტავ, რა ჩვენ ცოტა ადამიანი ვიცით, 70-75-80 წლის ადამიანი, რომელსაც საზოგადოებაში გავლენა აქვს? ტრამპი აგერ რო ჩამოვიდეს შემთხვევით თვითფრინავი აქ რო დაждდეს წესი რო და დააგარე. არა, აგერ წა 64 წლის, ხო, ხო, არაფერი არ არის პრობლემა, ხო, ამიტომ დადის. ანუ დისკრიმინაციულია ეგეც, ვისაც უნდა მიცემენ საშუალებას და ხა ყოველს ექიმს ხوار შეუმოწევ ჩვენ. ანუ საავადმყოფოებში ძირითადად ვისაც მეტი გამოცდილება აქვს, ვისაც ჩვენ ნახეთ რომ ხანდაზმული ადამიანები არიან, მათ დიდი გამოცდილება აქვს, იგივე ხოლერასთან ბრძოლის, იმიტომ რომ თუ ადამიანს ეპიდემიასთან ბრძოლის გამოცდილება არ აქვს, იმას როგორ გამოიყენებ? თუნდაც იგივე ადამიანები, ვინც ეპიდემიის დროს, ხოლერის დროს თუ რაღაცა არა პირდაპირ საქმიანობას ეწეოდნენ, არამედ ამის თქვა პრევენციას ახდენდნენ, ხო, ეს ხო ჩვეულებრივი მოქალაქეები იყვნენ, იგივე ახალგაზრდები, რომლებიც გარკვეულ თუნდაც იმ წყლის გაფილტრებს იმეებს, ვინც აკეთ, რეალურად ჩვენ გვყავს ქვეყანაში დღეს აი ესეთი მკაფიოდ ხაზ გასმული ასაკოვანი ადამიანები, რომლებსაც ჩვენ პრაქტიკულად დღეს კონსტიტუციით მინიჭებული უფლება წავართვით. ამათ პრაქტიკულად შეუძლიათ ეხა პირდაპირ თქვა, რომ მაგათთვის საკონცენტრაციო ბანაკები მაინც ჯობია გააკეთო, იმიტომ რომ იქ ჰაერზე მაინც გამოვლენ. იმიტომ რომ რეალურად აი აწამებ ადამიანს რა. აი ამისთანა ამინჩი, აი ამისთანა იმის დროს, როდესაც კაც არაძლევს სახლიდან გამოსვლის უფლებას. მე ავიღოთ მეორე მომენტი, ხო, აბსოლუტურად ხო ყველაფრის უფლება წავართვით ჩვენ. რაც იყო, თუნდაც იგივე სასაფლაოებზე გასვლის პერიოდები იყო. ეს ხო, აი 70 წელს გადაშორებულ ადამიანებს ხო თავისი მეუღლეები უმეტესობას გარდა აბატე რა რეკლამაზე გამიში, მაგრამ ერთ წინანდადებას გეტყვი. საკონსტიტუციო სასამართლოში დეპუტატი ხარ. არა, ერთ მე პირდაპირ გეორი. ეს არა თუ სა. ე მე პირდაპირ გეორი. ადამიანი დაჯარიმებ, ანტიკონსტიტუციური. რას ლაპარაკობ? ჯერ ესე 70 რო შეიტანო. ხო. არც განიხილავენ. ხო ხტები ხარ რა ზრდ? ეს არის არა, მე რატო ვიძახი? პირდაპირ ვამბობ რა, ეს არის პიარისთვის გამიზული ყველა საკონსტიტუციო, ამათ სასამართლოში და ამათ საკონსტიტუციო სასამართლოში შეტანილი ყველა საჩივარი, ეს არის პიარი. კაცო, პიარი კი არა, გადაწყვეტილებებია. მე პირდაპირ ვიძახი, ეს არის ის მომენტი, სადაც ადამიანებმა საკუთარი თავისუფლება უნდა დაებრუნონ. იქ წერია კონსტიტუციაში, როცა ჩვენ გარდა ამბოხის უფლება გაქვს რა. ანუ პრაქტიკულად 70 წლის ადამიანებს დღეს ჩვენ წავართვით ცხოვრების უფლება. რეალურად ეს არის აი ზუსტად ყველაზე მძიმე მომენტი, როდესაც კომენდანტის საათს რო აცხადებ ჯერ ესე. აი რა, კომენდანტის საათი არის ძირითადად კრიმინალ, თორე რა ღამე არ და აი რესტორანი დაკეტილია. მოდი მარტივად ვილაპარაკოთ. ხო, დაკეტილია. ანუ ის რო თქვა სადღაც წავა 900-საც მე ისაც წასვლელი არის და ადამიანი სახში ერთი მეორესთან თუ დადის თუ KP უნდა დალევს და დარჩება, ხო? იქ პრობლემა არ აქვს. ანუ ამისი აზრიც ვერ გავიგე. ანუ რაღაც პრივილეგი არა, იცი რა არის ბატონო დავით, პრივილეგიებს ვითტყებებიან, რომ მე უფლება მაგ და შენ უფლება არ აქვს, ხო? აი ეს არის. ეხა უბრალოდ სამარცხვინოა. ვიყავი ოზურგეთში, მივიდიოდი ბათუმში. წარმოიდგინე. ბათუმი გახსნილია. მეუბნებიან,
გავდივარ რა, სადაც მოზურგეთიდან ბათუმისკენ მოკლე გასასვლელია და მეოვნებენ ჯერ ეხა იმ ადამიანებთან რა დავრეკავთ უბრალოდ დაარეკეთ 15 წუთი 20 წუთი დეპუტატი ვდგევარ იქ და მე რეც რას მეუნება ხა იმ ადამიანს რა ვედაო მე და რა იმას აქვსნა რიგითები არიან დგანან რაც დავალება რეკა უფროსთან უფროსთან ეთყობა ეხა დეპუტატი თან წარმოიდგინე ისა სად რეკეს სანამ პასუხი მოვიდა და უთხარით მაქიდან არ წავიდესო საკარანტინე ზონა საკარანტინე ზონა როგორ არის თუ ოზურგეთში ვიმყოფები მწვანე ზონაში და იქიდან გავდივარ აჭარაში რასა გახსნილი გაქვს რა საკარანტინე ზონა და გამომიშვეს დიდ წრეზე ავტობანით წავიდესო რა ანუ აი ხა უბრალოდ ესეც ხო წვრილმანობა ეს ხო ყველაფერი ადამიანში ილექება რა თქვენ დაალოცილებო ნაცმოძრაობიდან აი ერთი შესისხორცებული როგორ ადამიანი როგორ აწყალოთ და გაურთულოთ ცხოვრება მოეშვით 2012 წელს ხალხმა იმიტომ მოგცა ხმა რომ ადამიანებს გაუადვილებდით ცხოვრებას არ დაუმძიმებდით აი ესეთ პირობებში არ ჩააგდებდით საჭმელი არა სასმელი არა და კიდე პლუს რაც ალბათ მიშა სააკაშვილის ოცნება, ცისფერი ოცნება აიხდინეთ რა. თქვენ არა ქართული ოცნება ეს, არამედ სააკაშვილის ოცნება, რომ ხალხი ყავთ ჩაკეტილი კომენდანტის საათის პირობებში ყავთ ჩაკეტილი და ისე ექცევით და სადიზმამდე მიდიან კაცო, ხო გამოჩნდა რა სულ კომენდანტის საათი ხო არავის არ ქონია კაცო. საიდან გაახსენდათ ამათ? იმიტომ რომ და ეკლესიაში არ წასულიყო ადამიანი ღამე? ხო და გადა აი ეს არის მთელი ეს მიღწევა. აი 70 წის ხარს არ უშვებენ გარეთ, მაგრამ რას თავარია დათო ტრანსპორტი უნდა ჩართო რა. ტოტალურად იმდება ადამიანი. ეს ხო პირდაპირ ის არის. 450,000 პენსიონერი. აი სამარშრუტო ტაქსის ფუნქცია ვერ გავიგე, რატო ყავ ჩაკეტილი? როდესაც თუნდაც მარტივად ეხა იძახი რომ უნდა ცხოვრების წესად შევინარჩუნოთ სოციალური დისტანცია მეცინება რა აი ახლა თქვენ წარმოგიდგენიათ ანუ ყველაფერი უნდა გაორმაგდეს ფასი როცა შენ ამას ლაპარაკობ ანუ თუ შენ სამარშრუტო ტაქსში უნდა ჩაგესვა 20 კაცი სოციალური დისტანციით აწი რომც გამოუშვა უნდა ჩასვა 10 ავტობუსი შესაბამისად თუ უნდა ჩამჯდარიყო ის უნდა ჩაჯდეს განახევრებული ადამიანი ხო ანუ მარგი ქმედების კოეფიციენტი მცირდება ორჯერ და ყველაფერი ძვირდება ამ გაღატაკებულ და გაუბედურებულ ქვეყანაში. როდესაც შემოსავლები ეცემა, აი უყურებთ რომ თავრობას ფული არ აქვს და ბანკებისგან ჩანჩოს ფული ისაცმეს, ხო? საუბრობთ რეკლამის შემდგომ, რას უნდა მოვიწყე რეკლამაზე უნდა გავსულიყავი. რა დინამიურად საუბრობთ, ათო მარა უსამართლოდ გვექცევა ეს. გვექცევიან და უსამართლობას უნდა საკადრისი პასუხი რა, პირდაპირ გეორგი აღარ შეიძლება ამის მოთფენა რა. არა ვარ ჩვენ პირუტყვები რომ ბაგურყვებაზე გადაგვიყვანოთ და ჩავკეთოთ რა. დღეს ადამიანებს მე დარწმუნებული ვარ, წასასვლელიც კი არსად არ ქონდათ, მაგრამ რადგანაც თქვენს რო საწარმო თავის საწარმოებში მისვლა და ადამიანებს გაუხარდა რესტორნის კარებებს კი დავინახე გაღებული რომ ადამიანებს მოენატრა უბრალოდ შეხედვა რა ეს სადგურის ზე შეიძლება ესე მოექცე ადამიანს კაცო ან ეს აი მე რომელმა იდიოტმა გადაწყვიტა რომ ფეხსაცმელები არ უნდა გაიყიდოს აი რა არის ცი რა კარგი ტანსაცმლის მაღაზიამ რა დააშავა გამაგები აი სილამაზის სალონი ეხა ერთი რამე არ მესმის იქ რა დისტანცია უნდა დაიცვა კაცო და სტომატოლოგიური ამ დროს გახსნეს აი გამაგები ეხა სტომატოლოგიური არა აი მე ხა იცნობე არავინ არ გახსნა რატო სტომატოლოგიური ძირი უჯდება არა სტომატოლოგიური დღეს იყო ჩემი მეგობრის შვილი მიყვანილი ხავდა ანუ წარმოიდგინე პირდაპირ კონტაქტში არის ხო ო ხო და სილამაზის სალონში რა უნდა მოხდეს გამაგები ერთი რა თვითონ სადი კრიჭავს ნიშნავი ანუ დღეს ხო ყველაზე არა რა არის იცი ბატონო დავით იმაზე კი არ არის რომ გაკრიჭვასაც ამ ადამიანებს აქ ერთადერთი ვინ შეიძლება ფულის გენერირება მოახდინოს, ანუ ეკონომიკაში აქტივობა შეიტანოს, დანარჩენების გახსნას, ყველაზე თუ ვინ სადაც ადრე დაიხარჯება ფული და რაც ყველაზე ხელმისაწვდომია, ის უნდა გახსნა, რომ ფულმა დაიწყოს ბრუნვა, თორე ის კი არა რომ გავხსენი, რაც გინდა გახსენი, თუ იქ არავინ მიმსვლელი არა, აზრი არა აქვს ეკონომიკისთვის. ეხა აი მეორე ნაწილში ზუსტად ამათ გენიალურ გადაწყვეტილებებზე ფულის თან და იმასთან დაკავშირებით. დაგველოდეთ ხალხო, დაგველოდეთ ეხავე დაგებრუნდებით.